როგორც წესი, ჩვენი ბრიგადა საიდანაც გადის გამოძახებაზე, დაჭერის დროს დასურათებს და შემდეგ დაბრუნების დროსაც იგივე არეალში, საიდანაც მომყავს ყოველ იგივე არეალში უშვებს ყოველს. აი, ყოველს ასევე დასურათებს. იყო ერთი ორი შემთხვევა, რის გამოც თანამშრომელმა მიიღო ამის გამოსაყენებელი ფარიაში ან მაგალითად მაგისტრაზე გამოხდა ერთი ორი ფაქტი იყო ასეთი, რომელიც სააგენტოს მიერ მოხდა კიდევ ამ დაკავშირებით. და მიიღო დისციპლინარული პასუხისმგებლობის ზომა. როგორც წესი, საიდანაც ვიჭერთ, ასე ვთქვათ, ისე ვიპოვებ ცხოვრება.